მოგესალმებით, დღეს დავხატავთ ძალიან მარტივ კომპოზიციას. ვხატავ გუაშის საღებავებით. არ დაგავწყეთ გამოიწეროთ ჩემი არქი, დააჭეროთ ზარის ხილაკს და გამომიგზავნოთ თქვენი ვიდეოები მითითებულ ერთ-ერთ გვერდზე. დავიწყოთ სამხრეთ დახატვას. ესე. ძალიან მარტივი ფორმები. სამკუთხედები, მართკუთხედები და მოთხკუთხედები. დავიწყეთ ფერში ვხატავ გუაშის საღებავებით. ამ გუაშის საღებავებზე აღწერა უკვე გავაკეთე, რაც შეგიძლიათ ნახოთ ჩემ წინა ვიდეოებში ან ალბომში, სადაც არის სამხატვრო რჩევები და განიხილავ არა მხოლოდ ამ გუაშის საღებავებს, არამედ სხვა საღებავებსაც, როგორც გუაშების, ასევე აკრილების, ნეთები, ფუნჯები და ასე შემდეგ ყველა საინტერესო წვრილმანი. დავიწყებ გაფერადებას ძალიან მარტივად. უბრალოდ აიღეთ სასურველი ფერები, რაც მოგწონთ და გააფერადეთ. ეხლა გავაფერადებ ყველა ფანჯარა შავად, რასაც ზემოდან გავუკეთებ თეთრ ზოლებს. რომ გაშრება ფანჯრები, წევრილი ფუნჯით გავუკეთებ თეთრ ჩარჩოებს.
დავხატავ თეთრ თოლიებს. ესე. ესეც ჩვენი სახლი და საბოლოოდ გავაკეთებ აი ნაცრისფერ კუბიკებს, ესეთ ფორმით. ესეც ჩვენი სახლი, ძალიან მარტივად. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.